მოგესალმებით, ეთერშია კურიერი 6 საათზე ახალ ამბებს ავთოგვასალია გაგაცნობთ. გელათის რეაბილიტაცია და შუალედური ანგარიში. ქუთაისში მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლის რეაბილიტაციის დროებითმა კომიტეტმა ანგარიში წარადგინა. კომიტეტის წევრებმა წარმოადგინეს რა გაკეთდა ამ დროისთვის გელათის აღდგენისთვის. განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდა კედლის მხატვრობისა და მოზაიკის საკონსერვაციო პროგრამებზე. გელათის რეაბილიტაციასთან დაკავშირებით სამუშაო შეხვედრა საქართველოს პრემიერი დაესწრო. ირაკლი კობახიძემ აღნიშნა, რომ ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის მჭიდრო თანამშრომლობა უზრუნველყოფს პროექტის სწორად წარმართვას. Session შევიკრიბეთ დაგანახებთ ჩვენი ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი ეროვნული საუნჯის გელათის სამინისტრო კომპლექსის შენარჩუნების და აღდგენის პროექტული საკითხები, როგორც არის უნიკალური ქვეყნისული ანსამბლი, რომელიც საუკუნეების განმავლობაში იყოფა რჩება საქართველოს სულიერების და საქართველოს კულტურის უმნიშვნელოვანეს სფერად. This universal durability არის აღიარებული UNESCO-ს მიერ გელათის მდიდარი ისტორია და სახელმწიფო მნიშვნელობა იქაუთ ჩვენგანს გაგრძელებს უდიდეს პასუხისმგებლობას დავიცვათ და მომავალ თაობებს შემოვუნახოთ ეს პროცესი მდიდროება. ყველასთან გარდათ გვახსოვს ის გამოძიები, რომელთა წინაშეც გელათიდან ეს წარსულში მათ შორის იყო სერიოზული რისკებისა და გელათის სამინისტრო კომპლექსი შეიცვალა ამორიცხული კიდეც მსოფლიო მემკვიდრეობის მუსკიდან, თუმცა ერთობლივი ძალისხმევით ჩვენ შევძლებთ ამ სტატუსის შენარჩუნება. დღეს ვითარება არის სულად განსხვავებული, ერთთვის წინაც უნდა საშუალება დედაერთხელ მომინახულებინა გელათის ტაძრის სამონასტრო კომპლექსი არის უკვე ჩატარებული უზარმაზარი სამუშაოები და რაც თავარია სამუშაოები არის სწორად დაგეგმილი. არის უბრალოდ ქართული შედეგზე, რასაც ქვია სამონასტრო კომპლექსის სრულად აღდგენა. თავრობამ ეკლესიამ შემოთაც შეიმუშავა ერთობლივი გეგმა, რაც იყო თქმა უნდა საკონძო მნიშვნელობის საკითხი. ბუნებრივია ხელისუფლების და ეკლესიის თანამშრომლობის გარეშე სწორად ეს პროცესი რაიმე შემთხვევაში ვერ წარიმართებოდა და ჩვენ მოხარული ვართ, რომ არის სრული და ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის, რაც უზრუნველყოფს ღონისძიებების სწორად და საკანონმდებლო წარმართვას. თანამშრომლობის ეს ფორმა სწორად შეესაბამება იუნესკოს პრინციპებს, იუნესკოს მოთხოვნებს, რაც გულისხმობს იმას, რომ ძეგლების მოლაპარაკების პროცესი უნდა იყოს თანამონაწილეობითი და ითვალისწინებდეს ფართო ჩართულობას. ეს თანამშრომლობა ქმნის, რა თქმა უნდა, ახალ გამოცდილებას კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სფეროში და რა თქმა უნდა მომავალშიც მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ასეთი ფორმით განხორციელდეს ყველა შესაბამისი პროექტი. დარწმუნებულია, რომ კომიტეტის მუშაობა იქნება ძალიან ნაყოფიერი და შედეგიანი და ეს არის მნიშვნელოვანი მიმდინარე პროცესების სწორად წარმართვისთვის, ასევე სამომავლო ძეგლებიანი სტრატეგიის დასაგვირად. მინდა საქართველოს თავრობის სახელით კიდევ ერთხელ დაგვრჩათ თანამდებობას ამ ძალიან მნიშვნელოვან საქმეში და დარწმუნებული ვართ, რომ ძალიან მალე ჩვენ დაგვიბრუნდება გელათის სამონასტრო კომპლექსი, ეს პროცესი ტაძარი არაჩვეულის დროებით კონსტრუქციის გარეშე სრულად აღდგენილი და ჩვენ ყველა გვიანებთ კიდევ ერთხელ რა თქმა უნდა ამ პროცესის მემკვიდრეობით ჩვენი ქვეყნისთვის. წელს საქართველოში აღინიშნება წმიდა მეფე დავით აღმაშენებლის გარდაცვალებიდან 900 წლის თავი. მის მიერ აშენებული გელათის მონასტერი ეს არის სიმბოლო გაერთიანებული საქართველოსი ქრისტიანულ ღირებულებებზე დაფუძნებული ქართული საზოგადოების. ეს მონასტერი ჩვენ გვავალდებულებს, რომ განსაკუთრებით ვიზრუნოთ იმ საგანძურის შენარჩუნებაზე, მოვლაზე, რომელიც მემკვიდრეობით გვერგო დიდი მეფისგან. შრომატევადი და ურთულესი საქმე ღვთის შეწევნით დაგვირგვინდება დიდი წარმატებით და ყველანი ერთად გავიხარებთ. მნიშვნელოვანია გელათის მიმართულებით იუნესკოს ფაქტორიც და ჩვენ გავითვალისწინებთ, ჩვენ უკვე ვართ იმ ურთიერთთანამშრომლობაში, რომ თავარია რომ გელათი გადარჩეს და სამომავლოდაც ამ მეთოდოლოგიამ მოგვცეს სამომავლოდ ბევრი კარგი პრეცედენტის შექმნის საფუძველი.
იმით გამოვთქვათ, გელათის კომიტეტი თავის სამეცნიერო, საეკლესიო და სამთავრობო მხარდაჭერით მალე მივა ხელშესახებ შედეგამდე და ეს შედეგი იქნება გადარჩენილი გელათი ჩვენი მომავალი თაობებისთვის, ჩვენი ღირსებისთვის, ნამდვილად იდენტობისთვის და ყველა იმ ფასეულობისთვის, რაც ამართლებს ჩვენი როგორც ერთ-ერთი უძველესი ერის და უძველესი კულტურის არსებობას. ნებისმიერი ქართველისთვის სიტყვა გელათი ყოველგვარი გადამეტების გარეშე არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე წმინდა და მნიშვნელოვანი და ჩვენი ალბათ ვალდებულება პირველ რიგში ის პროცესი, რაც თქვია დღეს გელათის კვლევა, კონსერვაცია, რესტავრაცია და როგორც ძალიან განვითარება მომავლის იყოს ნამდვილად უმაღლესი სტანდარტის. ქუთაისში გამგზავრებამდე ირაკლი კობახიძემ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებს ახალი უფროსი ანრი ოხანაშვილი წარუდგინა. პრემიერ-მინისტრმა 6 წლიანი მუშაობისთვის გრიგოლ ლილუაშვილს მადლობა გადაუხადა. როგორც ირაკლი კობახიძემ აღნიშნა, ბოლო წლებში ქვეყანა უსაფრთხოების კუთხით განსაკუთრებული სირთულეების წინაშე იდგა, რასაც ლილუაშვილი თავის გუნდთან ერთად წარმატებით გაუმკლავდა. ირაკლი კობახიძემ სუსის ახალ ხელმძღვანელს ანრი ოხანაშვილს წარმატებები უსურვა. გადაგიხადოთ დიდი მადლობა იმისას ხელმძღვანელობით და გასული 6 წელი იყო განსაკუთრებული სირთულეებით სავსე ჩვენი ქვეყნისთვის, იყო განსაკუთრებული და საგანგებო გამოწვევები, რომელთა წინაშეც იდგა ჩვენი ქვეყანა და რთულ ვითარებაში, რთული გამოწვევების ფონზე ბატონი გრიგოლ ლილუაშვილი ძალიან დიდი ღირსებით, პროფესიონალიზმით და კეთილსინდისიერებით უძღვებოდა იმ საქმეს, რასაც ქვია ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების უზრუნველყოფა. კიდევ ერთხელ მინდა უდიდესი მადლობა გადაუხადა ბატონ გრიგოლ ლილუაშვილს მისი ღვაწლისთვის და მისი უმნიშვნელოვანესი საქმიანობისთვის, რომელსაც ის ახორციელებდა გასული 6 წლის განმავლობაში. მე ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ბატონი გრიგოლის მოადგილეებს. მე მინდა თქვენს წინაშე უცებურად წარვადგინო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ახალი უფროსი, ახალი ხელმძღვანელი, ბატონი ანრი ოხანაშვილი. თქვენ მას კარგად იცნობთ, მას არ ჭირდება განსაკუთრებული წარდგენა. ის ძალიან წლების განმავლობაში ერთგულად ემსახურებოდა სახელმწიფოს, ჩვენი ქვეყნის ინტერესებს, განსაკუთრებით როდესაც ის მოღვაწეობდა საქართველოს პარლამენტში, იყო გვერდით კომიტეტის ხელმძღვანელი, მოგვიანებით ის დაინიშნა, როგორც მოგეხსენება, საქართველოს იუსტიციის მინისტრად, სადაც მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მცირე ხნის განმავლობაში მოღვაწეობდა, ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები განახორციელა და მე ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული იმაში, რომ ბატონი ანრი ოხანაშვილი იქნება ძალიან ღირსეული ხელმძღვანელი ამ უმნიშვნელოვანესი სამსახურის, მას აქვს ყველა თვისება იმისათვის, რომ ღირსეულად უხელმძღვანელოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს. ის არის ნამდვილი პროფესიონალი, ღირსეული ადამიანი, კეთილსინდისიერი ადამიანი და ეს არის სწორედ ის თვისებები, რაც აუცილებელია იმ პოზიციის დასაკავებლად, რასაც ქვია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელობა. მინდა გადაგიხადოთ დიდი მადლობა იმისათვის, რომ ამ წლების განმავლობაში ამ დიდი გამოწვევების ფონზე შევძებით ერთად, გამკლავებოდით ყველა გამოწვევებას. რა თქმა უნდა, იყო კრიტიკული სიტუაციები, იყო წყნარი პერიოდიც, შვიდი პერიოდიც, თუმცა საერთო ჯამში ეს მაინც შეიძლება ჩაითვალოს როგორც საქართველოს უახლესი ისტორიის მანძილზე ერთ-ერთი ყველაზე რთული პერიოდი, სადაც ქვეყანამ შეძლო მშვიდობიანი და უსაფრთხო განვითარება. ეს რა თქმა უნდა საქართველოს მთავრობის ხელმძღვანელობით და აღებული კურსის შესაბამისად ჩვენც თითოეული შევიტანეთ ამ უსაფრთხოებისა და მშვიდობის განმტკიცებაში. დიდი მადლობა ბატონ პრემიერ-მინისტრომ წარადგინა ბატონი ანრი ოხანაშვილი. ბატონი ანრი იყო ნდობის ჯგუფის წარმომადგენელი, ის მონაწილეობას იღებდა ჩვენთან დაკავშირებული თემების როგორც განხილვაში და ამ თანამშრომლობის ფონზე ასევე ახორციელებდა კიდეც საპარლამენტო ზედამხედველობას ჩვენს უწყებაზე. ამიტომ ეს ადამიანი გარდა თავისი პიროვნული და საქმიანი თვისებებისა ძალიან შორს
ნამდვილად არ არის ჩვენი საქმიანობის სპეციფიკასთან, კარგად იცნობს ჩვენი მუშაობის ასპექტებს, ძირითად მიმართულებას, პრიორიტეტებს და მე მინდა წარმატებები ვუსურვო ბატონ ანდრის და მის მოადგილეებს. ჩემთვის განსაკუთრებული პატივია ის დიდი და გამორჩეული ნდობა, რომელიც მე გამომიცხადა ბატონმა პრემიერმა, სამთავრობო გუნდმა და შემდგომ უკვე საქართველოს პარლამენტმა. მე მსურს გამოვხატო მადლიერება ბატონი გრიგოლის მიმართ, მისი დამოკიდებულების მიმართ, იმ ურთიერთობასთან დაკავშირებით, რაც ჩვენ წლებია გვაკავშირებს. მე ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ეს განსაკუთრებული ნდობა, რომელიც მე ბატონმა პრემიერმა გამომიცხადა, უმაღლეს დონეზე გავამართლო ჩემ მოადგილეებთან ერთად, ბატონ ირაკლი ბერაიასთან ერთად, რომელიც პირველ მოადგილედ არის დანიშნული, ბატონ გელა გელაძესთან ერთად, ბატონ ლევან ხარანაულთან ერთად. ჩვენ მოხჭაურხლად ვიშრომებთ იმისთვის, რომ ის უდიდესი პასუხისმგებლობა, რომელიც ჩვენ გვაკისრია ჩვენი სახელმწიფოსა და ჩვენი საზოგადოების წინაშე, როგორც აქამდე განვაგრძოთ, განვამტკიცოთ, ინსტიტუციურად კიდევ უფრო გავძლიერდეთ და რაც თავარია, ვიყოთ ჩვენი ქვეყნის სადარაჯოზე. ბრიტანეთის მთავრობა საგრანტო პროგრამას აცხადებს, რომელიც ქართულ ორგანიზაციებს 100,000 გირვანკა სტერლინგამდე თანხის მიღების შესაძლებლობას აძლევს. პრემიერ-მინისტრი დიდი ბრიტანეთის გააქტიურებას Deep State-ის ინტერესებს უკავშირებს. ირაკლი კობახიძე აცხადებს, რომ საქართველოს ხელისუფლება მხოლოდ ეროვნული ინტერესების სადარაჯოზე დადგება. აბსოლუტურად ლოგიკურია, ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ Deep State შესაძლებულია ამერიკის შეერთებულ შტატებში, თუმცა ამ ფონზე Deep State შეესწება ევროპული სტრუქტურები გამოიყენოს კიდევ უფრო აქტიურად იგივე პროცესების არსამართად, რომლებიც არიმართებოდა გასული წლების განმავლობაში. და ხედავთ, რომ მაგალითად გაყალბებით ცნობილი არასამთავრობო ორგანიზაცია ისვედი ახლა ფინანსდება უკვე არა USAID-ის, არამედ ბრიტანული ფონდის მიერ. Deep State აქტიურობს, კვლავაც აქტიურობს, თუმცა ჩვენ გასულ წლებშიც საბოლოო ჯამში ვიცავდით ჩვენ ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს მიუხედავად უცხოური დაფინანსების ძალიან მანკიერი გამჭროლი და მანკიერი პრაქტიკისა სამწუხაროდ ეს არის კვლავაც აქტუალური. ბრიტანული სტრუქტურები უბრალოდ გამოიყენება იმისათვის, რომ Deep State-მა საქართველოში საკუთარი ინტერესები გაატაროს, თუმცა ჩვენ გვაქვს ჩვენი ეროვნული ინტერესები და როდესაც Deep State-ის ინტერესები უპირისპირდება საქართველოს ეროვნულ ინტერესებს, რა თქმა უნდა, ჩვენ ბოლომდე დავდგებით ეროვნული ინტერესების სადარაჯოზე. ოპოზიციის ნაწილისთვის ბრიტანული დაფინანსება ამერიკული დახმარების მნიშვნელოვანი ალტერნატივაა. ხელისუფლების ოპონენტები აცხადებენ, რომ ბრიტანული გრანტი დემოკრატიული პროცესების ხელშეწყობას მოემსახურება. ნებისმიერი სახით საარჩევნო პროცესის ნორმალიზება არის ჩვენი დასავლელი პარტნიორების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამოცანა. უბრალოდ აქ მე მთავარი შეკითხვა მაინც რაც მექნებოდა არის ის, რომ ამ ქვეყანაში არჩევნების ინსტიტუტი არის უბრალოდ გაუქმებული. USAID ეხმარებოდა საქართველოს დიდი ხნის განმავლობაში, ის არის შეჩერებული გარკვეული პერიოდი და ყველა ეს პროექტი იყო თავსებადი საქართველოს ეროვნულ ინტერესებთან. დიდი ბრიტანეთი არის მთელ მსოფლიოში დემოკრატიის ფლაგმანი ქვეყნებიდან ერთ-ერთი ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად და როდესაც დიდი ბრიტანეთი გამოყოფს და საუბარია გრანტის გამოყოფაზე საარჩევნო მიმართულებით, ეს ნიშნავს იმას, რომ ოპოზიცია, რომელიც ითხოვს ხელახალ არჩევნებს, ის არჩევნები აუცილებლად უნდა ჩატარდეს თავისუფალ სამართლიან კონკურენტუნარიან გარემოში. ქართულ ოცნებაში დარწმუნებულები არიან, რომ ბრიტანული საგრანტო პროგრამა USAID-ის ალტერნატივაა და დესტრუქციულ მიზნებს ემსახურება. ჩვენ გვესმის დიდი ბრიტანეთიდან ხმაურიანი განცხადებები, მაგალითად არ შემიძლია არ გამოვტო ის თემა, რომელიც ეხება მოსამართლეების დასანქცირებას, აბსურდული, ასე ვთქვათ, საბაბით, რომ თითქოს რაღაც საფუძვლიანი ეჭვი გააჩნია და არანაირი მტკიცებულებები არ წარმოუდგენიათ, თვითონაც ამბობენ, რომ მტკიცებულებები არ არის. ამ შემთხვევაში ხა ანონსებენ ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრის ფარგლებში არსებული რაღაცა საგრანტო პროგრამა შეიმუშავეს, რითიც უნდა ჩაანაცვლონ უკვე დესტრუქცია და
ასე ვთქვათ, მავნებლობა საქართველოში USAID-ის და ნედის მაგივრად და სწორედ ამ ფონდებიდან უნდა იქნან უკვე დაფინანსებული ეს მდიდარი NGO-ები, რომლებიც სხვათა შორის ცოტა გაღარიბების ზღვარს იყვნენ მიახლოებული. ისეც მინდა შევახსენოთ ჩვენ საზოგადოებას, რომ ქალბატონი ლის ტრასი, რომელიც 2022 წელს გახდათ ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი, მან რამდენიმე ინტერვიუში ბოლო 2-3 თვის განმავლობაში განაცხადა ის, რომ იგი დამოუკიდებლად გადაწყვეტილებებს ვერ იღებდა. ანუ Deep States მისივე თქმით აქვს უფრო ღრმად ფესვები გადმული დიდ ბრიტანეთში, ვიდრე ამერიკის შეერთებულ შტატებში. არ წყდება ცდილობები საქართველოში და პოლიტიკურ პროცესებში დესტრუქციის შემოტანის. ჩვენ კარგად გვახსოვს, რომ USAID წლების განმავლობაში ხარჯავდა საქართველოში უზარმაზარ ფინანსურ რესურსებს იმისთვის, რომ მოწყობილიყო სამოქალაქო არეულობები, მომხდარიყო რევოლუცია, ცდილობებმა ფუჭად ჩაიარა. შესაბამისად, USAID უკანა პლანზე გადაწიეს და ასპარეზზე გამოჩნდა ახალი ბრიტანული ფინანსური რესურსი. ფაქტი ფაქტად რჩება, რომ Deep State-მა წინა პლანზე წამოწია დიდი ბრიტანეთი და შესაბამისად გვაქვს მოლოდინი, რომ უახლოეს მომავალში სწორედ დიდი ბრიტანეთი იქნება გამოყენებული იარაღად საქართველოს წინააღმდეგ. მათი მიზნები და ამოცანები არ იცვლება. ეს მიზანი არის ერთი, რომ როგორმე საქართველოში მოხდეს სამოქალაქო არეულობა, როგორმე საქართველოში განვითარდეს რევოლუციური სცენარები. შესაბამისად, ჩვენ გვმართებს სიფხიზლე. შალვა პაპუაშვილის სოციალურ ქსელში სტატუსს აქვეყნებს. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ევროპული ფონდების საქმიანობას კიდევ ერთხელ აკრიტიკებს. შალვა პაპუაშვილი წერს: რამხელა ცინიზმია ღირსება მოიყვანო სხვა ერის ცხოვრებაში ინტერვენციის საბაბად, თან მაშინ, როდესაც ევროპული ფონდების გამოყენებით და ევროპის სახელით ფინანსდება ფაშისტური საიტი. მონაჯი ზიზღით გაჟღენთილი და ღირსების შემლახავი ისტერიული თავდასხმები, მტრობის გამღვივებელი პროპაგანდა, მოლოტოვის კოქტეილის რეკლამირება, წერს შალვა პაპუაშვილი. პარლამენტის თავმჯდომარის სტატუსში ასევე ვკითხულობთ: დღემდე არ გვინახავს არც ძალადობის რომელიმე აქტის და არც ღირსების შემლახავი რომელიმე კამპანიის დაგმობა. არ დაგმობა კი წახალისება, წერია შალვა პაპუაშვილის სტატუსში. შალვა პაპუაშვილის სოციალურ ქსელში გამოქვეყნებულ პოსტზე შეფასებები კეთდება პოლიტიკურ სპექტრში. ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ გასაკვირი არა, როდესაც ხელისუფლებისგან განსხვავებული პოზიციის მხარდაჭერა ხდება. არ არის გასაკვირი ეს კონვულსიები ნებისმიერ მიმართულებაზე, სადაც თავისუფალი აზრის და ხელისუფლებისგან განსხვავებული პოზიციის დახმარება და მხარდაჭერა ხდება და ამის საპასუხოდ ერთი რამის თქვენ შემიძლია, რომ როდესაც ისინი გვესაუბრებიან რაღაც ტიპის ძალადობრივ ქმედებებზე, არც ერთ ძალადობრივ შემთხვევაზე, რომელიც განხორციელდა ჟურნალისტების და საზოგადოების სხვა წარმომადგენლების მიმართ, არც ერთ ამ შემთხვევაზე არ გვაქვს ჩვენ არანაირი სამართლებრივი პასუხი. ძალადობრივი ქმედებების კომენტირება კი არ არის, გამოძიება არის საჭირო. რა უდგას წინ, რომ გამოიძიონ მაგალითად ჟურნალისტებზე ძალადობის საქმე. ჯერათ, რომ არც ერთ პოლიციელს, არც ერთ ეტაპზე არ გადაუმეტებია უფლებამოსილება. შალვა პაპუაშვილის განცხადებას სრულად ეთანხმება ირაკლი კობახიძე. პრემიერის განცხადებით სხვადასხვა ძალადობრივ ქმედებას უცხოელი ლიდერები ზოგჯერ კონკრეტული განცხადებებითაც ახალისებენ. მმართველ გუნდში აცხადებენ, რომ ევროპული ფონდებისგან ფინანსდება ისეთი არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც პოლარიზაციის გაღვივებას უწყობენ ხელს. პირველად არ ვართ ამის მომსწრე. არის სხვადასხვა ტიპის ექსტრემისტული, რადიკალური აქტივობები და რა თქმა უნდა ამას დუმილით და ზოგჯერ არა მარტო დუმილით, ზოგჯერ კონკრეტული განცხადებებითაც ახალისებენ ჩვენი უცხოელი, ასე ვთქვათ, კოლეგები, რაც ძალიან დასანანია, ძალიან სამწუხაროა. სამწუხაროდ ღირებულებებს არ ეფუძნება ცალკეული საელჩოების მოქმედებები, ცალკეული ორგანიზაციების მოქმედებები. ეს არის ძალიან სამწუხარო და დასანანი, მით უმეტეს, რომ ჩვენ საუბრობთ ისეთ ქვეყნებზე, რომლებსაც აქვთ ხანგრძლივი დემოკრატიული ტრადიციები, მაგრამ დღეს ისინი ამ ტრადიციებს არ დაგედებენ. ევროპული ფონდების, აი ეს EED რომ არის ყველაზე ცნობილი და მსხვილი ევროპული ფონდი, ამ ფულით ფინანსდება იმ NGO ორგანიზაციების, მავნებელი NGO ორგანიზაციების საქმიანობა, რომელიც პირდაპირ ხელს უწყობს ჩვენ ქვეყანაში პოლარიზაციის გაღვივებასაც და ზიზღის დათესვასაც, ხო? რატო არ იღებენ ისინი ხმას მაშინ, როდესაც მათივე დაფინანსებული NGO-ები ქმნიან ისეთ საიტს, მაგალითად, როგორც არის მონაჯი. რატომ არ იღებენ ხმას, როდესაც მათივე დაფინანსებული NGO-ები აწარმოებენ კამპანიას
რომ ლაზარეალის გმირი და რომანტიზირება უნდა გაუკეთონ მოლოტოვის კოქტეილს, რომელიც სხვათა შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში შიდა ტერორიზმად აღიარეს და მოიხსენიეს. რატომ არ ერთვებიან ისინი არანაირი განცხადებებით და არ გმობენ, როდესაც მათივე დაფინანსებული NGO-ები აცხადებენ, რომ უნდა მიუვარდეთ დეპუტატების ოჯახის წევრებს და დავაბულინგოთ. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის ძალადობის პირდაპირ დავარქვათ, თუ გინდა ირიბად დავარქვათ, მაგრამ წახალისება. როგორც ელჩების მხრიდან, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციის არც ერთხელ არ ყოფილა დაგმობა იმ მავნებლობების, რაც ხდებოდა რუსთაველის ქუჩაზე. როგორ ხდებოდა შეტევა მათ შორის შენობებზე, ადამიანების ბულინგი, განსხვავებული აზრის მქონე თანამდებობის პირებზე არც ერთი განცხადება არ გაკეთებულა პირიქით ძალადობისკენ. წახალისება, შექება და მხარდაჭერა. საკუთარ ქვეყანას მიხედით. სატარიფო ომი გაქვთ, თავზე დაგინგრათ ქვეყანა. ინფლაცია გაქვთ მაღალი, უმუშევრობა იზრდება. მაინც იცით რომ საქართველოში აქ ქვეყანა არიოთ და ისიც ხელმოცარულად. რა დროს სხვა ქვეყნების თემებში რატო ერევით? მით უმეტეს ეს შეზღუდული გაქვთ თქვენ ეს უფლე ამოსილება. ეს არ შედის თქვენს კომპეტენციაში. მაინც ჯიუტად ცდილობთ, იმიტომ რომ არ გასვენებთ ის deep state-ი თქვენს უკან ვინც დგას. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე ზუსტად 6 თვე რჩება. ქართული ოცნება წინასაარჩევნო პროცესის დაწყებას უახლოეს მომავალში გეგმავს. ოპოზიციაში კი კვლავ აზრთა სხვადასხვაობაა. ხელისუფლების ოპონენტები ერთმანეთს არგუმენტებს უპირისპირებენ და უმტკიცებენ, რომელიც ჯობს მიიღონ მონაწილეობა თვითმმართველობის არჩევნებში თუ არა. ჩვენ ვთვლით, რომ ამ საკითხზე დისკუსიები როგორც მინიმუმ დროებით უნდა შეჩერდეს და საბოლოო გადაწყვეტილება ჩვენს მიერ მიღებული იქნება მაშინ, როდესაც იქნება შესაბამისი დრო. ერთობას არ აქვს ალტერნატივა და აუცილებელია, რომ პოლიტიკური საკითხები გადაწყდეს მაგიდის გარშემო. აუცილებელია შეიქმნას სინერგიის ცენტრი, აუცილებელია, რომ ეს ცენტრი ემსახურებოდეს ქვეყნის ინტერესებს. ჩვენ და კიდევ კოალიცია ცვლილებებისთვის ძალიან მკაფიო პოზიცია დავაფიქსირეთ არჩევნებში ამ ვითარებაში მონაწილეობის გამორიცხვასთან დაკავშირებით. დანარჩენი პოლიტიკური ორგანიზაციების მხრიდან ესეთი მკაფიო პოზიცია არ იყო დაფიქსირებული. მართველი გუნდი თვითმმართველობის არჩევნებში გამარჯვებაში დარწმუნებულია. პრემიერი ბოლო კვლევებზეც საუბრობს და ამბობს, რომ ქართული ოცნება მთელი ქვეყნის მასშტაბით 64-ვე მუნიციპალიტეტში გაიმარჯვებს. ხელისუფლების წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ ოპოზიცია კითხვაზე თავის არიდებას ცდილობს და გარე ძალის მითითებებს ელოდება. ჩვენთვის დიდად საინტერესო არ არის, ალბათ ჩვენთვის გარკვეულწილად საინტერესო შეიძლება იყოს მათი მონაწილეობა, გამომდინარე იქიდან, რომ კიდევ უფრო მძიმედ დამარცხდებიან ესენი თვითმმართველობის არჩევნებში, ვიდრე დამარცხდნენ თუნდაც წინა საპარლამენტო არჩევნებში. ჩვენ გვაქვს ამბიცია, რომ შეგვიძლია იმაზე მაღალი შედეგის მიღებაც კი, ვიდრე მივიღოთ საპარლამენტო არჩევნებში. დღევანდელი კვლევები ამაზე მიუთითებს. დღევანდელი კვლევების თანახმად ჩვენი რეიტინგი კიდევ უფრო მეტად არის გაუმჯობესებული. დანარჩენი არის ოპოზიციის საქმე. ასეც და ისეც ოპოზიცია არის განწირული ძალიან მძიმე მარცხისთვის 64-ვე მუნიციპალიტეტში. ეს მინდა დავაკონკრეტო, ჩვენ აუცილებლად მოვიგებთ როგორც მერის, ასევე საკრებულოს არჩევნებს 64-ვე მუნიციპალიტეტში მთელი ქვეყნის მასშტაბით. ვინც არიან ეს უსამშობლოები და უცხო პატრონების მესიჯის ამარად დარჩენილები, ზუსტად ვერ ამბობენ, მიიღებენ თუ არა მონაწილეობას და შემდეგ აი ამ სიტყვათა თამაშობებით ცდილობენ რომ რაღაცა ლავირება და აიცდინონ ეს ამ კითხვაზე პასუხი. რეალურად როგორც დაუკვეთავენ, მათი პატრონები ზუსტად ისე მოიქცევიან. ეტყვიან რომ უნდა მიიღოთ მონაწილეობა არჩევნებში, მიიღებენ მონაწილეობას. ეტყვიან გაერთიანთ იმას და ვისაც დღეს აგინებ, გაერთიანდებიან. მათი გადასაწყვეტი რომ იყოს, რა თქმა უნდა, ამ არჩევნებში მონაწილეობას არ მიიღებენ, იმიტომ რომ იციან, რომ თავიანთი რეიტინგი არის დრამატულად შემცირებული და 64-ვე მუნიციპალიტეტში აი მართლა გამადადგურებელი ანგარიშით დავამარცხებთ ჩვენ ქართული ოცნება, რომელსაც უკვე საშტაბო მუშაობაც კი დაწყებული გვაქვს ამ არჩევნებთან დაკავშირებით. და ახლა ხედავთ, როგორი ქაოსი არის ოპოზიციაში, ერთმანეთს აბრალებენ თავიანთ წარუმატებლობას, თვითონ პარტიებში არის სერიოზული დაპირისპირება, ვინაიდან ისინი ქუჩაში დარჩნენ, ვინაიდან საარჩევნო ასე ვთქვათ, რაღაცა
ყუილებიც არ გამოვიდათ არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით და ერთი მტკიცებულება ვერ დადეს. ამასთან ერთად კიდევ ერთხელ მინდა მოსახლეობას შევახსენო, რომ ეს მათი გადასაწყვეტი არ არის. ანუ როგორი ინსტრუქცია წამოვა და ეს ინსტრუქციები ჯერჯერობით იგვიანებს, ვინაიდან მათი გარე უფროსები დაკავებულები არიან გაცილებით მსხვილი პრობლემები და არც ძალიან ჯერჯერობით რადიკალური ოპოზიციით. როდესაც ეს ინსტრუქციები წამოვა, ის ზედმიწევნით მოუწევთ შესრულება, როგორც მაგალითად ბატონ ხაზარაძეს მოუწია, რომ დაჯგუფებული იყო ბატონ ელისაშვილთან, როგორც მაგალითად ოპოზიციას მოუწია იმასთან შეგუება, რომ ქალბატონი ზურაბიშვილი უნდა დამჯდარიყო სუფრის სათავეში, ესე რომ ვთქვათ, რომელსაც ისინი უშვერი სიტყვებით ლანძღავდნენ. თუ მათ ექნებათ უფლება, რომ მიიღონ ამ არჩევნებში მონაწილეობა, კიდევ ერთხელ ხაზს უსვავ, რაც ჯერ კითხვის ნიშნის ქვეშ დგას, მათი გადასაწყვეტი რომ იყოს, არ მიიღებდნენ არჩევნებში მონაწილეობას, ვინაიდან არ სურთ, რომ იყოს ლუსტრირებული მათი რეალური რეიტინგი, მაგრამ მათზე ეს დამოკიდებული არ არის და უნდა მიყვნენ იმ ბრძანებას, რა ბრძანებაც წამოვა უცხოელი უფროსებისგან. თბილისის საქალაქო სასამართლომ ბადრი ჯაფარიძეს 50,000 ლარიანი გირაო შეუფარდა. ელოს ლიდერი საქართველოს პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისიის მოთხოვნის შეუსრულებლობაზე არის ბრალდებული. ჯერ ერთი ეს კომისია არის თავისთავად არლეგიტიმურ პარლამენტში შექმნილი, რომელიც ცდილობს გამოიყენოს ვითომ და საგამოძიებო კომისიის პლატფორმა ოპონენტების გასაშავებლად, გასალანძღად, დისკრედიტაციისთვის, ანგარის სწორებისთვის. აი ეს არის ეს საგამოძიებო კომისია ვითომდაც. რაც შეეხება მიმალვას, არ ვაპირებ არსად წასვლას. შესაბამისად, ვითომდაც მიმალვის რისკი არსებობდა, ეს არის სიცრუე. ამიტომ ცხადია, რომ ჩვენ არ ვეთანხმებით ამ გირაოს გამოყენებას, ეს გადაწყვეტილება გასაჩივრდება. სასამართლომ სრულად გაიზიარა ბრალდების მხარის შუამდგომლობა და ბრალდებულს შეუფარდა გირაო 50,000 ლარის ოდენობით. სასამართლომ გაიზიარა, რომ ბრალდებულის მხრიდან არსებობდა მიმალვის და ახალი დანაშაულის ჩადენის საფრთხე. ასევე არსებობდა აღკვეთის ღონისძიების გამოყენების ფაქტობრივი საფუძველი, რაც გულისხმობს საქმეში არსებულ მტკიცებულებათა ერთობლიობას. საქმეში დევს მოწმეთა გამოკითხვის თქმები, ასევე კომისიის შესაბამისი ვიდეო ჩანაწერები, ასევე ბრალდებულის მოწვევასთან დაკავშირებული დოკუმენტაცია და ყველა ის მასალა, რომელთაც დასტურდება, რომ მან უარი განაცხადა დროებითი საგამოძიებო კომისიაზე გამოცხადება. ბადრი ჯაფარიძისთვის შეფარდებულ გირაოზე მედიის კითხვებს უპასუხა საქართველოს პრემიერმა. ირაკლი კობახიძის განცხადებით საგამოძიებო კომისიას დამატებითი ინფორმაციის მიღება სურს წინა ხელისუფლების დროინდელ დანაშაულებთან დაკავშირებით. თავის არიდება კი კანონდარღვევა. ამ ადამიანებს არაფერი აქვს სათქმელი, არის ძალიან მკაფიო შემთხვევები, რასთან დაკავშირებითაც საგამოძიებო კომისიას სურს მეტი ინფორმაციის მიღება, გამომდინარე იქიდან, რომ ეს საკითხები არის უხერხულობის შემცველი შესაბამისი ადამიანებისთვის, რომლებიც არიან ეჭვმიტანილი, კონკრეტული მძიმე დანაშაულების ჩადენაში, ისინი გაურბიან მისვლას საგამოძიებო კომისიაში. ეს არის მათი არჩევანი, საქართველოში მოქმედებს კანონები და ამ კანონების მიხედვით გაგრძელდება პროცედურა. არის პირდაპირ დავალების შესრულება მათი პატრონების მხრიდან, რომელიც პირველი ერგოთ ბატონ ჯაფარიძეს და ბატონ ხაზარაძეს, ეს არის ერთი ძალიან ბინძური დავალება, რომ არცენ პატივი სახელმწიფოებრიობას და არცენ პატივი სახელმწიფო ინსტიტუტებს. ამას დამერწმუნეთ ძალიან ადეკვატური პასუხი გაეცემა სახელმწიფოსგან, რაც შეეხება მათ არ მონაწილეობას თავის არიდებას იმ მნიშვნელოვან კითხვებზე, რა კითხვებიც ისმევა საგამოძიებო კომისიაზე, ამან მოახდინა ასევე მათი ძალიან მკაფიო ილუსტრაცია, რომ რეალურად ამით მათ პოლიტიკურად, ამ პოლიტიკური ნაბიჯით მათ დაადასტურეს, რომ ისინი იყვნენ იმ წამების მანქანის, იმ სისტემის ერთ-ერთი აღმასრულებელი რგოლი, თავისივე მენეჯმენტში მყოფი ერთ-ერთი ფინანსური ინსტიტუტით, რომელიც პირდაპირ იყო ჩართული ოჯახების განადგურებით, ბიზნესების რეკეტით და ასე შემდეგ. ეს მეორე და მესამე, რაც შეეხება სამართლებრივ პროცესს, რომელსაც ასევე ვადევნებთ ყურადღებით თვალყურს, შევხედოთ სასამართლო ჩართულია, პროკურატურა ჩართულია და ვნახოთ თუ რა გადაწყვეტილება იქნება მიღებული. მთავარი მოტივი არის ორი. პირველი, ეს არის რომ ისინი ცდილობენ სახელმწიფო ინსტიტუტების დისკრედიტაციას და დღემდე პარალელურ რეალობაში ცხოვრობენ. არ ვიცი, ხა ალტერნატიული პარლამენტის ჩამოყალიბებას აპირებდნენ და ჩამოაყალიბეს თუ არა და ალტერნატიული მთავრობის ჩამოყალიბებაზე იყო იქ საუბარი. მართლა არ ვიცი, ეს მოახერხეს თუ არ მოახერხეს, ან ვინ დანიშნეს თავიანთი პარლამენტის თავმჯდომარედ, ან ვინ აირჩიეს პრემიერ-მინისტრად, ეს ერთი ნაწილია. მეორე ნაწილი არის ის, რომ რა თქმა უნდა, ხა თუ ბატონ ხაზარაძეზე და ბატონ ჯაფარიძეზე ვისაუბრეთ, მათ არანაირ
არანაირად არ აწყობთ ახლა რომ მთელი საქართველო ამ პროცესს უყურებს პირდაპირ ეთერში და იქ რაზე უნდა ილაპარაკონ. იქ სიცრუეს მათ არავინ არ აპატიებს და სიმართლე რო ილაპარაკონ, იქ თავიანთი თავის წინააღმდეგ უნდა მიცენ ჩვენება ეგრე გამოდის, ვინაიდან ახლა არა მხოლოდ მაგნატის საქმე, რომელიც ჩვენ პირდაპირ ეთერში მოვისმინეთ თუ რა გაატარეს, როგორი კატასტროფის წინაშე დააყენეს ეს ბატონი თავის ოჯახთან ერთად და თუ როგორ წაართვეს ბიზნესი და როგორ გაუხსნეს კრედიტი TBC ბანკმა როგორ გაუხსნა კრედიტი ციხიდან, იქ ბატონი ხარზიანის საქმე მოვისმინეთ ანალოგიური, სადაც ბატონი ხაზარაძე და ბატონი ჯაფარიძე არიან მხილებულები და იქ არის კიდევ ძალიან ბევრი გახმაურებული საქმე, ელიტ ელექტრონიქსის საქმე, ბანკი კონსტატას საქმე, ასე შემდეგ. და ეხლა რომ მივიდნენ, რაზე უნდა ილაპარაკონ იმაზე, რომ კი ჩვენ პარტნიორობდით ნაციონალურ მოძრაობასთან ძალიან აქტიურად და კი ბატონო TBC ბანკი გამოიყენებოდა ერთ-ერთ მთავარ ინსტრუმენტად ბიზნესის რეკეტისთვის. შესაბამისად მათ არანაირად არ აწყობთ მისვლა და ურჩევნიათ ამ რაღაცა გამოგონილი საბაბებით თავი არიდონ მისვლას, თუმცა რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ითვალისწინებს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას და მოსამართლე სასამართლო დაადგენს თუ რა მიეჟებათ მათ ამისთვის, რა თქმა უნდა ეხლა თუ ჩვენ მოლოდინი გვაქვს ობიექტურობის და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ სასამართლო ობიექტურ გადაწყვეტილებას გამოიტანს, ისინი ამისთვის კანონის სრული სიმკაცრით აგებენ პასუხს. პოლიციამ უკანონოდ გაყიდული ნარკოტიკი ამოიღო. ნარკოდანაშაულის ბრალდებით 6 პირია დაკავებული, ერთ-ერთი კი 18 წლისაა. ბინის შრეკის შედეგად ამოღებულია სავარაუდოდ ნარკოტიკების რეალიზაციის შედეგად მიღებული თანხა 15,000 ევრო, 15,000 დოლარი და 6,000 ლარი. პოლიციამ ნარკოტიკების უკანონოდ გასაღების ბრალდებით დაკავებული პირებისგან რამდენჯერმე განახორციელა ნარკოტიკების საკონტროლო შესყიდვა და ფარული აუდიო-ვიდეო ჩაწერა. ნარკოდანაშაულისთვის დაკავებულებს 20 წლამდე ან უადო თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. გადავინაცვლოთ უკრაინაში, სადაც წუხელ მასშტაბური თავდასხმა განხორციელდა. კრივი რიხზე ოკუპანტების მიტანილ იერიჩს 19 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა, მათ შორის 9 ბავშვია. მძიმეა დაშავებულთა რაოდენობა, მათი რიცხვი 60 აჭარბებს. რეგიონში გლოვაა გამოცხადებული. რუსულმა რაკეტამ ჩვეულებრივ ქალაქს დაარტყა, პირდაპირ მოხვდა ქუჩა, სადაც საცხოვრებელი შენობებია. წინასწარი ანგარიშებით სავარაუდოდ ეს ბალისტიკური რაკეტით დარტყმა იყო. ამ მომენტისთვის რამდენიმე ათეული გარდაცვლილი დადასტურებულია, მათ შორის არის 6 ბავშვი. მოსამძიმრებ მათ ოჯახებსა და ახლობლებს. სამაშველო ოპერაცია მიმდინარეობს, როგორც მინიმუმ 5 საცხოვრებელი შენობა არის დაზიანებული. რუსული დარტყმები ყოველდღე ხდება, ხალხი ყოველდღე კვდება, რუსეთს არ სურს ცეცხლის შეწყვეტა და ამას ვხედავთ. მთელი მსოფლიო ხედავს ამას. ყოველი რაკეტა, ყოველი თავდასხმითი დრონი ადასტურებს, რომ რუსეთი მხოლოდ ომს დაეძებს. მხოლოდ მსოფლიოს ზეწოლას რუსეთზე ყველა ძალისხმევას უკრაინის გასაძლიერებლად ჩვენ საჰაერო თავდაცვასა და ჩვენს ძალებს შეუძლია განსაზღვროს, როდის დასრულდება ომი. შეერთებულ შტატებს, ევროპასა და დანარჩენ მსოფლიოს აქვს უნარი აიძულოს რუსეთის შეწყვიტოს ტერორი და ომი. უკრაინაში მიმდინარე მოვლენებს ეხმაურებიან ამერიკის შეერთებულ შტატებში. სახელმწიფო მდივანი მარკო რუბიო ამბობს, რომ დროა რუსეთმა თავისი პოზიცია გამოკვეთოს. სურს თუ არა უკრაინაში ომის დასრულება. მარკო რუბიო საუბრობს იმაზეც, რომ ამერიკის შეერთებული შტატების 47 პრეზიდენტი ახალ ადმინისტრაციასთან ერთად ომის დასასრულებლად ყველაფერს აკეთებს. განცხადებას ავრცელებს ომში მყოფი ქვეყნის პრეზიდენტი. ევროპელ ლიდერებთან შეხვედრის შემდეგ ვოლოდიმირ ზელენსკი ამბობს, რომ უკრაინა ცეცხლის შეწყვეტისთვის მზადაა, თუმცა შეთანხმება უნდა იყოს უპირობო. სურდა ამ ომის დასრულება. ხელისუფლებაში ხელახლა მოსვლისთანავე მან შესაძლო სცენარების გამოცდა დაიწყო. აინტერესებდა შესაძლებელია თუ არა ომის დასრულება ისეთი პირობებით, რომელიც რა თქმა უნდა ორივე მხარისთვის მისაღები იქნება. ბუნებრივია ომს ვერ დაასრულებ თუ ორივე მხარე არ იქნება თანახმა. სწორედ ამას ვარკვევთ ახლა. მალე, რამდენიმე კვირაში და არა თვეებში. გავიგებთ სერიოზულად არის თუ არა რუსეთი მშვიდობის მომხრე. იმედი მაქვს რომ ასეა. მსოფლიოსთვის სასარგებლო იქნება ამ ომის დასრულება, მაგრამ რა თქმა უნდა ეს მოსაზრება
გამოცდა საჭიროებს. ამ პროცესში ვართ ჩართულნი. ყავდა სტუმარი კირილ მისტერი. მქონდა საშუალება მასთან ერთად მემსჯელა. ის გარკვეულ გზავნილებს წაიღებს, რომელიც ასეთია: შეერთებულმა შტატებმა უნდა იცოდეს, სერიოზულად არის თუ არა რუსეთი განწყობილი მშვიდობისთვის. საბოლოოდ ეს გადაწყვეტილება პუტინმა და რუსეთის ფედერაციამ უნდა მიიღოს. ვფიქრობ, უკრაინელებმა გამოავლინეს მზაობა მაგალითად სრული ცეცხლის შეწყვეტისთვის, რათა მოლაპარაკებებისთვის სივრცე შეიქმნას. უახლოეს მომავალში და არა 6 თვის შემდეგ. რუსებსა და პუტინს მოუწევს გადაწყვიტოს, სერიოზულად არის თუ არა მშვიდობისკენ მიმართული. იმედი მაქვს ასია, რადგან ვიმეორებ, მსოფლიოსთვის სასარგებლო იქნება ამ ომის დასრულება. დღეს ჩვენ გქონდა პირველი შეხვედრა ევროპული ქვეყნების კოალიციის შედეგების შესაჯამებლად. ეს იყო პირველი ეტაპი ძალიან მნიშვნელოვანი კოორდინაციის. პროცესში არა მხოლოდ 3 ქვეყანა, უკრაინა, საფრანგეთი და ბრიტანეთი მონაწილეობენ, არამედ მასში არიან ჩართული სხვა ქვეყნებიც. ჩვენ ევროპულ ქვეყნებთან ერთად მივაღწევთ კონსენსუსს და მის ძირითად პუნქტებს, რის შემდეგაც ტექნიკური გუნდი გაემგზავრება შეერთებულ შტატებში და დაიწყებს დიალოგს ამერიკელ პარტნიორებთან. ჩვენი ინფორმაციით, ამერიკა გარკვეულ ქმედებებზე მზადყოფნას გამოხატავს. ვნახოთ მოხდება თუ არა ეს. ჯერა რომ ამ ნაბიჯებს შეუძლია გავლენა მოახდინოს რუსებზე და ცეცხლის შეწყვეტაზე. ეს ყველასთვის მნიშვნელოვანია. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ცეცხლის შეწყვეტა უპირობო უნდა იყოს. ამის შემდეგ შეგვიძლია ნებისმიერ ფორმატში მოლაპარაკება, მაგრამ ამისთვის რუსებმა უნდა შეწყვიტონ ადამიანების ხოცვა და მზად იყვნენ დიპლომატიისთვის. ახლა ისინი უბრალოდ ეშმაკის როლში არიან. სხვაგვარად როგორ აღვწერო. დღევანდელი თავდასხმით მათ ათეულობით ადამიანი მოკლეს. მარინ ლე პენისთვის ბრალდების წაყენება და მისი ციხეში ჩასმის მცდელობა დემოკრატია არ არის. განცხადებას ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტი აკეთებს. ჯეიდი ვენსის თქმით, ლე პენი ბოლო გამოკითხვებით საფრანგეთში ლიდერობს. ამიტომ ბრალდება მისი საარჩევნო ბიულეტენიდან ჩახსნის მცდელობას გავს. ვენსი ხაზს უსვამს იმასაც, რომ ამერიკის შეერთებული შტატები კვლავ რჩება პროევროპულ სახელმწიფოდ, თუმცა ევროპამ უნდა გაიაზროს, რომ საფრთხე არათუ ჩინეთსა და რუსეთში, არამედ თავად ევროკავშირშია. ზოგიერთ გამოკითხვაში მარინ ლე პენი ლიდერობს და ამის მიუხედავად წარმოუდგენლად უმნიშვნელო ბრალდების გამო, რომელიც სხვათა შორის მის თანამშრომლებს ეხება და არა თავად მარინ ლე პენს ცდილობენ ციხეში ჩასვან და საარჩევნო ბიულეტენიდან მოხსნან. ეს დემოკრატია არ არის. ჩემს გზავნილებზე ევროპული პრესა ამბობს, რომ ეს ანტიევროპული გამოსვლა. მე კი მიმაჩნია, რომ ეს პროევროპული გამოსვლაა. ჩვენ გვიყვარს ევროპა, გვიყვარს ევროპელი ხალხი. რა თქმა უნდა, ის კულტურულად უდიდეს მნიშვნელობას ფლობს მსოფლიოში. გარდა ამისა, ამერიკა ფუნდამენტურად ევროპიდან წარმოიშვა, მაგრამ ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ ევროპისთვის ყველაზე დიდი საფრთხე ჩინეთი ან რუსეთი არ არის. ევროპის ყველაზე დიდი საფრთხე შიგნიდან მოდის. შეერთებული შტატები ისრაელის პრემიერ-მინისტრის ვაშინგტონში ვიზიტს გეგმავს. ამერიკის პრეზიდენტის განცხადებით, ლიდერები ღაზის სექტორში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებების შეჩერების თაობაზე აპირებენ საუბარს. დონალდ ტრამპმა მედიას უთხრა, რომ შეხვედრა შესაძლოა მომდევნო კვირაში ჩაინიშნოს. დავბრუნდეთ საქართველოში. გარემოს დაცვითი და აგრარული განათლება სკოლაში. პროგრამის ფარგლებში 150-ზე მეტ მასწავლებელს სერტიფიკატები და სახელმძღვანელოები გადაეცა. გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრი პროგრამას დაწყებითი საფეხურის მასწავლებლებისთვის მთელი საქართველოს მასშტაბით 2021 წლიდან ახორციელებს და ჯამში 7000-ზე მეტი პედაგოგია გადამზადებული. გარემოს დაცვითი აგრარული განათლება სკოლაში ეს არის ძალიან კარგი პლატფორმა. ერთხელ ეს ხეს უწყობს ახალგაზრდების ცნობიერების ამაღლებას, მეორე მხრივ ქმნის მოტივაციას, რომ ამ ახალგაზრდებმა შემდგომში სწავლა გააგრძელონ დეფიციტურ პროფესიებზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომ სახელმწიფო ყველაფერს აკეთებს, რომ შექმნას მოტივაცია, რათა აი დეფიციტური პროფესიები, რომელიც არსებობს როგორც გარემოს დაცვის მიმართულებით, აგრარული მიმართულებით, რომ ის შევსება მოხდეს. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ჩვენი ქალაქებისთვის და სოფლებისთვის ძალიან მნიშვნელოვან პროექტს ახორციელებს, რომ რაც შეიძლება კიდევ მეტი განსაკუთრებით ახალგაზრდა ჩავრთოთ გარემოს დაცვითი მიმართულებების საკითხებში. რუსთავისთვის ეკოლოგია და გარემოზე ზრუნვა არის მთავარი მიმართულება. ჩვენ ამ კუთხით ძალიან ბევრ პროექტს ვახორციელებთ, თუმცა მნიშვნელოვანია სწორედ ამ პროცესში სამინისტროს ჩართულობა და მსგავსი პროექტების განხორციელება. თბილისის ბოტანიკურ ბაღში საყურას ყვავილობის დღეები იმართება. ღონისძიება ტრადიციულად იაპონური ჩაის ცერემონიალით გაიხსნა. სტუმრებს ადგილზე იაპონური ხელნაკეთი ნივთები და ლიტერატურული ნამუშევრები დახვდათ.
ტრადიციად არის ჩვენთვის ქცეული გაზაფხულის პირველი ფესტივალი, ეს არის საკურას ყვავილობის ფესტივალი, მეხუთედ ტარდება უკვე ეროვნულ ბოტანიკურ ბაღში. წლევანდელი ფესტივალი განსაკუთრებულია, იმიტომ რომ მას შევხვდით განახლებული, სრულიად რესტავრირებული იაპონური ბაღით, რომელიც 2016 წელს გაიხსნა. დღე ნამდვილად ღირსშესანიშნავია, იმიტომ რომ საკურას ყვავილობა არის სიმბოლო გაზაფხულის, ახალი იმედების, კარგი განწყობის, რა თქმა უნდა, რომელიც ნამდვილად აისახა ჩვენი სტუმრების, ვიზიტორების განწყობაზე. ძალიან ბევრი ბავშვი იყო, რაც ძალიან სასიამოვნო იყო. კურიერი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება იზი ბურნაძესთან ერთად. დღის ყველა მნიშვნელოვან ამბავს კი გაიცნობით ვებგვერდზე rusthavi2.gi. მე ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.